რაც შეეხება ახალ ბანერებს, აქ უკვე გამოსახული არიან მიხეილ სააკაშვილი, ნიკა მელია, გუბა სანიკიძე, გიგა ბოკერია, მთავარი არხის გენერალური დირექტორი ნიკა გვარამია, ტევე პირველი საინფორმაციო სამსახურის ხელმძღვანელი ნოდარ მელაძე, გირჩი მეტი თავისუფლების ლიდერი ზურაბ ჯაფარიძე და ყოფილი ოცნების პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია. ანუ რეალურად ახალ სისხლიან ბანერებზე ქართულმა ოცნებამ ნაცების რაოდენობა შეამცირა. ამოიღეს ადეიშვილი, მერაბიშვილი, ძმები ახალაიები, გრიგოლ ვაშაძე და მეგის ქარდავა. ანუ ნაცები ამოაკლეს და ორი ყოფილი კოცი, გუბა სანიკიძე და გიორგი გახარია დაამატეს. ეს თავრობა დროზე თუ არ გაუშვით, შემდეგ სისხლიან ბანერებზე სულ კოცები იქნებიან. აი რა პრინციპით არიან შერჩეული ეს ადამიანები ახალ ბანერებზე? ამდენს უშრომობ ამის დედავატირე, რითვერ დავიმსახურე თქვენი ყურადღება? იმ სულელურ ხუმრობას ვერ იტყვით, არ დაეტევიო. იმასაც ვერ იტყვით, არ გვაგინებო. აი რას მიწუნებ თქვენი დედა?